Regionul განვითარებისა და ინფრასტრუქტურის ministris Irakli Kharsilazis განცხადებით 2024 წელს რიკოთის გზა მთლიანად გაიხსნება. Ამის შესახებ მან პარლამენტში დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტზე განაცხადა, სადაც ევროოპტიმისტებმა რომან გოცირიძემ და ხატია დეკანოიძემ დაიბარეს. Დეპუტატების კითხვები ძირითადად რიკოთის პროექტის ბიუჯეტის ზრდას, ჩატარებულ გეოლოგიურ და სეისმურ კვლევებს, პროექტის მიმდინარეობის ზედამხედველობა შეეხებოდა. Ministris თქმით, პროექტის ღირებულება არ შეცვლილა და პროცესი სრულ ყოფილ ზედამხედველობას საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები უწევენ. Ჩემი კოლეგა ელენე გოგბერაშვილი ადევნებდა თვალს საკომიტეტო მოსმენას პარლამენტში. ელენე, მოგესალმები, რა კონკრეტული კითხვები ჰქონდა დეპუტატებს ministrთან და გაეცა თუ არა ამ კითხვებს პასუხები? Gigam, თავარი კითხვა Irakli Kharsilazistan, სწორედ რიკოთის პროექტის ბიუჯეტ შეეხებოდა, რატომ არის ამ მონაკვეთების მშენებლობის ღირებულება გაზრდილი 9,5 მილიარდ ლარზე მეტად. Ამაზე პასუხს ითხოვდნენ დეპუტატები, რომლებმაც ministri პარლამენტში დაიბარეს. Საპირისპირო ზირწმუნება თავად ministri Irakli Kharsilazem განმარტა, რომ საქართველოს მთავრობა ხელმძღვანელობს ფიდიკის ტიპის ხელშეკრულებით და დღემდე ამ ხელშეკრულების ღირებულება არ გაზრდილა. Ministri უსაფუძველს უწოდებს გადახარჯვის შესახებ ბრალდებებს და განმარტა რომ სამშენებლო კომპანიასთან ანგარიშ წარმოება წარმოებს საზედამხედველო კომპანიის მიერ შესაბამისი დოკუმენტაციის წარმოდგენის და ფორმების დადასტურების საფუძველზე. Ანაზღაურების პროცედურებს კი დონორები თავად ახორციელებენ. Ყველაფერი ერთდროს აშენდება. ვაკის პარკიც კი აშენდება, რომელიც გაჩერებულია. Თქვენ ყოველი გადავადებულია, ასე თქვა, დრო იწვევს ფულის ფლანგვას. შეიცვალა თუ არა პროექტის ღირებულება მის პირვანდელ ფასთან მიმართებით? Vin da finanțează și mărgește somnul pe zgomotului a xelahalian gândurile pe tipi zgomotului. Și a tăiat proiectul zgirebuleba. Absolut. Când ați văzut neptun biuțe și oriata zosda erci proiectul i-a coexist sâmbătă ieri miate de miliarde, oriata zosda otși proiectul iaris sâmbătă ieri coexist sâmbătă tot cumeti. Gaizar da xuta sormeta sâmbătă milioane lari. Răzăriz că forme bolii fidici xelșecule bebi. Am xelșecule bis. Să finanțăm națiile strulșe să bem subat de parglepșie. Răz იმ პირობებით არის განსაზღვრული, არაფერი არ გაზრდილა. Მე უბრალოდ ვარაუდს გამოვთქვამ, თქვენ სავარაუდოდ რა ციფრებით ცდილობთ რომ მოსახლეობას უთხრათ, რომ თითქოს 700 მილიონით გაიზარდა აღნიშნული, ერთი თეთრითაც არ გაზრდილა, როგორც იყო ფიდიკის ხელშეკრულების პირობებში, სახელშეკრულებო ღირებულება, სხვა ფინანსური კომპონენტები, რაც არის იმის ფარგლებში. Თქვენ სავარაუდოდ უყურებთ ეგრეთ წოდებულ PDD დოკუმენტს, რა ქვია მზე ქართულად, ამ საშუალოვადიან დოკუმენტს, ხო, რომელიც წარმოადგენს მომდევნო წლებში დაგეგმილი ხარჯვის ჯამს და არაპირიქით. ამიტომ იმაზე საუბარი, რომ რაღაცა გაძვირდა, რაღაცა ორჯერ იქნა გადახდილი, არის აბსოლუტურად უსაფუძვლო და Irakli Kharsilazem ასევე განმარტებები გააკეთა რიკოთის მონაკვეთზე ჩატარებული გეოლოგიური და სეისმური კვლევების შესახებაც. Აქცენტი გააკეთა განსაკუთრებით მაგისტრალის 159 კილომეტრზე, სადაც ძველი გზიდან 200 მეტრში შესაძლო მეწყერის კერა იქნა აღმოჩენილი. Როგორც ცნობილია, საფრთხის გამო რიკოთი დროებით ჩაიკეტა, შემდეგ კი მოძრაობის სპეციალური რეჟიმი დაწესდა. Unde roșcătarda geologiuri măcleva, da seismuri, așa tot gradobis măcleva. Ez manam de gamuavlinia tuare, ez metzuli care bide, tuver gamuavlinda. Raiu amisi mizezim. Tu roșcătarda profesionalurat, mașii rato dacțirdat. Mere, şemdegi măcleva biscan meore, pa eșar istalian niștalovani. Săjaru atuare, proiectii șasrule biscari scutând a câștire boli. Cuvânt documente. Cu engar asat moi tros azu gadoe baram denat adecuatura taris, așa tot riskeptan şerțcumuli samușa bide. Kidavi meore. A concretuat, să zic, problema are dobis factori. Orieta, zuzda, samit, lis, gazav, hulze, ichna, amocenele, ez napralebi. Rumelzec, dați asta monitoringi, am anus asurnus, da, mi-ți hreze, dați asta monitoringi, ara, banav de naprale, are cu doar, zalit, corgava, ce dit că sunt. Are cu, la pe gam ce roale, absolut, luat, că vei la baral de baze. Are și oficialuri, pasul, gazem, ala de sudira, razgan, visiți, rom. Ai 27 კილომეტრი გაიხსნა. Მთელი მანამდე 7 თუ 8 თვის განმავლობაში მიდიოდა კამპანია დაშინება მოსახლეობის, აი არ გაიარო, აი რაღაცა მოხდება. Არავით არის საფრთხე არ არის და ყველა შეუძლია უსაფრთხოდაც და კომფორტულადაც მგზავრობა.
რიკოთის პროექტთან დაკავშირებით დეპუტატებისთვის სამინისტროს მიერ გაგზავნილ წერილობით ინფორმაციაში საკმაოდ ვრცლად არის საუბარი რა მასშტაბის კვლევითი სამუშაოები უძღოდა წინ პროექტის დაწყებას. სამინისტროს განცხადებით მხოლოდ გეოლოგიური სამუშაოები რიკოთის გზის 52 კილომეტრიან მონაკვეთზე 9 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. Რაც შეეხება პროექტის ამჟამინდელ სტატუსს, როგორც ირაკლი ქარსელაძემ პარლამენტში განაცხადა, 4 მონაკვეთიანი მაგისტრალი 51 გვირაბის და 97 ხიდის მშენებლობას ითვალისწინებს. Ამ დროისთვის კი უკვე დასრულებულია 42 გვირაბისა და 83 ხიდის მშენებლობა. Ministris თქმით, პროექტი სრულად 2024 წლის ბოლომდე დასრულდება. გიგა. Მადლობა ელენე, პარლამენტში ინფრასტრუქტურის ministris გამოსვლის დეტალებზე ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა.